მქონდა, განსხვავებული იყო, ანუ კასეული იყო და მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი კოლექცია ქონდა, ფერები მომეწონა და კონსტრუქციები და ვფიქრობ, რაღაცა ახალი და სიახლე იყო. ჩვეულებრივი კოლექცია იყო ნამდვილად, ძალიან ქალური, კაბები მომეწონა, ძალიან კაბების სილუეტი, ფეხსაცმელები, გეტრები, ყველაფერი ძალიან მომეწონა და ვულოცავ ანუკის, ეს მართლა უკვე ძალიან დიდი წარმატებაა. მოსაზრებები იმ ადამიანებს მიმართ, ვისაც მოდის სფეროში რამის თქმა.